ხოლმე არის რომ დაგვაყოფილონ ეს მრავალშვილიანები, დაგვაყენონ ყველა ჩვენს გზაზე, ცარიელა ფურცლები და დანარდრო გვაჩვენებენ აგე ქალბატონო, აი ამ ეტაპზე დამთავრდება ეს ვარკეთილში შენობა მესამე კვარტალი. მოგეცემა თქვენ თქვენი საბუნებრივია, ასე განწარებით რომ ნინი ხანია რაც განცხადება შეიძლება 6 წელიწადია. ესეთი კრიტერიუმები გამოაკრეს კარებზე და წაგვაკითხეს ხალხს. მათ შორის ვინც აქ ვიყავით, ერთიც არ იქნებოდა ისეთი პიროვნება, რომ ჩვენ ბინა არ მიგვეყო არც. კრიტერიუმებია კონკრეტული. კრიტერიუმები არის: უნდა იყო აუცილებლად პირველი ჯგუფის ინვალიდი, უნდა იყო აუცილებლად ხუთშვილიანი და 6-ზე მეტი არ უნდა იყოს და მათ შორის 18 წელზევით არ უნდა იყოს. არც ერთი ჩვენ თაობას, ჩვენ ბიჭებს, ჩვენ შვილებს რა უთხრათ, რომლის პრობლემაც ქონება ვერ მივეცით და ვერ დაუტოვეთ. Ну თუ სახელმწიფო არ არის ვალდებული, რომ ჩვენ შვილებს მიცეს ბინა, მიცეს სამსახური. საქართველოს მოქალაქეებს თუ არა ყველა, ცოტა დროში მათხოვრა დაჭდება. აქამდე არიცოდით რომ ეს კრიტერიუმები უნდა დაგეგმოთ? არიცოდით, ყველა მათხოვარი გახდება. ან და ყველა წავა საზღვრებს გარეთ და ჩაბარდება ლტოლვილად. ვიდებოდნენ დღეს იქნებასები, ყვალ ექნებასები, არაფერია. მოგწებიდები, აქ წავალ და შევიჭრებით ის ვიდეო და შევიჭრებით. შევიჭრებით. ვიდა იყო.